მე ხშირად ვამბობ, არაფერი ჩვენზე, ჩვენს გარეშე. ამიტომ ჩვენ უნდა გავუწიოთ ადვოკატირება, რომ საზოგადოებამ უფრო კარგად გაიგოს, უფრო კარგად დაგვინახოს და დაინახონ ის პრობლემები, რა პრობლემების წინაშეც გვიწევს ჩვენ არსებობა ამ ქვეყანაში. მე ვარ ნინო ქათამაძე, შეზღუდული შვილების მქონე ქალი, პოლიტიკოსი. პოლიტიკაში ჩართული ვარ 2020 წლიდან. ეტლით მოსარგებლე რომ ყოფილიყავი თავიდან, ალბათ უნივერსიტეტს ვერ დავამთავრებდი, რადგანაც არაადაპტირებულია, რა თქმა უნდა, გარემო, და დაგროვდა ეს პრობლემები და ესე რომ ვთქვათ, პროტესტი გამიჩნდა, რომ გადავწყვიტე, რომ მე თვითონ დამეცვა ჩემი უფლებები და გამხდარიყავი პოლიტიკოსი შეშემო ქალი. სწორედ ამიტომ 2020 წლიდან ლელო საქართველოსთვის თბილისის ორგანიზაციის საბჭოს წევრი ვარ. შესაძლებლობები შეუზღუდავია იმ შემთხვევაში, თუ კი გარემო ადაპტირებულია, მაგრამ თუ კი არ არის გარემო ადაპტირებული, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებლობები შეზღუდულია და ჩვენც გვექნება პრობლემები გადაადგილების კუთხით, საზოგადოებასთან ურთიერთობის კუთხით, ქალი პოლიტიკოსი ორმაგი დისკრიმინაციის ქვეშ არის. ერთი როგორც ქალი პოლიტიკოსი და მეორე როგორც შეშემო ქალი პოლიტიკოსი. მე მაგალითად ბევრ წინააღმდეგობებს გადავაწყდი ამ პერიოდში. კარდაკარდ ჩვენ შეშემო პირებს ძალიან გვიჭირს ეტლით მოსარგებლეებს, რა თქმა უნდა, სიარული. ამ პროცესში წავაწყდი პოზიტიურ დისკრიმინაციას. ანუ ისინი შენ არ გიყურებენ როგორც ლიდერი, როგორც თანატოლი, როგორც ჩვეულებრივი პოლიტიკოსი და ისეთი პოლიტიკოსი, როგორიც არის ნებისმიერი ამ პარტიაში. მე მაგალითად ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ თანაპარტიელებთან ერთად სხვადასხვა რეგიონებში მევლო. დაუშვათ ეს დასავლეთი იქნებოდა თუ აღმოსავლეთი. მაგრამ ეს ძალიან რთული იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ არ ადაპტირებულია ავტობუსები, ტრანსპორტი. ძალიან რთულია ჩვენი აქციებზე სიარულიც. არა და ჩვენც გვინდა რომ ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ, რადგან ჩვენ საზოგადოების სრულყოფილი ნაწილი ვართ და თვითონ აქციაზეც როცა მივდივართ იქ, რა თქმა უნდა, ბევრი ხალხია. მე მაგალითად მაქვს ჰაერის უკმარისობა, როდესაც ბევრი ხალხია, ეგ ძალიან რთულია ჩემი ყოფნა. მე მქონდა შემთხვევა ერთ-ერთ აქციაზე, როდესაც გამოვედი, სცენა არ ადაპტირებული იყო, ამიტომ ქვემოთ მომიწია ხალხთან ერთად ჩემი აზრის დაფიქსირება. ესეც ჩვენთვის, რა თქმა უნდა, დისკრიმინაციულია და მიუღებელია. ჩვენ შეშემო პირებს კიდევ უფრო გჭირდება ევროპა. საერთაშორისო დონეზე აპრობირებული მეთოდია, რომ შეზღუდული შვილების მქონე პირები არიან არა მარტო ამორჩევლები, არამედ არიან რჩეულნი. ამიტომ, როდესაც შეშემო პირ არის კანდიდატი, სახელმწიფოს მხრიდან უნდა მოხდეს უფრო მეტი წახალისება, мотивация პარტიებისთვის და შეშემო პირი არ ნიშნავს მარტო შეშემო პირთა საკითხებზე მომუშავე პიროვნებას. ამიტომ ჩვენ რაც უფრო მეტად ვიქნებით ჩართულები სხვადასხვა საკითხებში, ჩვენ პრაქტიკასაც მეტად მივიღებთ, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ შეშემო პოლიტიკოსები ასევე მიწვეული უნდა იყვნენ სხვადასხვა ტელევიზიებში, სხვადასხვა გადაცემებში, დებატებში უნდა იყვნენ ისინი ჩართული და მე ვიტყვი, რომ ამ არჩევნების პერიოდში არც ერთ ток-შოუში არ მიმიღია მონაწილეობა. ანუ ამ თემაზე ყოველ შემთხვევაში რაიმე გადაცემა არ ყოფილა, რომ მე უშუალოდ ამ დებატებში ყოფილიყავი ჩართული და მე ვფიქრობ, რომ ეს თემატური ჯგუფების უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს და უფრო მეტად აქტუალური უნდა გახდეს ეს საკითხი.